ახლა სტუდიაში მომღერალი ნოდიკო მეტრეველი შემოგვერთდება ახალი სიმღერის პრემიერით და ერთი სული გვაქვს შემოვიპატიჟოთ. ნოდიკო, გთხოვთ. ნოდიკო, მობრძანდით. ექვსი კაცი სანდატო. ამჯერად მარტო. როგორ ხარ? დაბრძანდით ჩვენ და ძალიან საინტერესო სიახლეს მოხვედით. კარგად, თავად როგორ ხარ? დაგვაინტერესა ამ კარგმა ამბავმა და დიდი სიამოვნებით გმასპინძლობთ. გითხარით რა შეა საქმე? ესე იგი, ეს არის ჩემი პირველი სოლო სიმღერა, რომელსაც სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ ვაპირებ. ხო. მაგრამ სანდრო კობახიძემ, ნუ აი მითხრა, რომ ეს სიმღერა შენ აუცილებლად უნდა ჩაწერო. ხო, ჩახ სანდრო. და რაღაცა მე დაიმთხო პანდემია, რაღაცა ცოტა დროში გაგვეწელა და პანდემიის შემდეგ უკვე ჩავწერეთ. ეს სიმღერა არის კინოფილმიდან მარადისოვის კანონი. ესე კომპოზიტორი ამას არ აყავს, ანუ არქივებში არ იძებნება, მოხსენიებული ქალაქური სიმღერა, ბაიათია. და ფილმში ასრულებს ირინა ციქოვიძე. ჩაიწერა რომა გიორგაძის სტუდიაში. არანჟირებაც რომას ეკუთვნის, გიორგაძეს. არის ცოცხალი ინსტრუმენტები, დოლი და დუდუკი. რომელიც ჩაწერა გიორგი ონიანმა და დუდუკი ლევან კურტანიძემ. და ეძღვნება, და ეძღვნება. გადასარევ, ეძღვნება რა თქმა უნდა თქვენს მსვენელს და ჩვენს მაყურებლებს და ერთი სული გვაქვს, როდის მოვისმენთ. დიდი სიამოვნება. ერთი სული გვაქვს. მაშინ გადაწყვეტთ. წარმატებები. და დიდი მადლობა, რომ ჩვენ გადაცემაში არის პრემიერა. დიდი მადლობა. ვერ ხარია ნამდვილად. დიდი ბატონო. შეგეძლოთ ხარ გეწენებაში. სახე სანთელი ვიტ
გაატყბო, გაგვატბო. ღვინო მომინდა კახას. ეძებდა, ეძებდა და ვერ იყო. მეც მომინდა. მაგრამ მადლობა, ნოდიკო. დიდი მადლობა. ჩვენებრივი ხმარი რომ გაგვს და ფანტასტიკურად რომ ღერი ჩვენ ეს ისედაც ვიცოდით, მაგრამ საინტერესო გამოვიდა, მე მგონი სოლო ნამუშევარი ნოდიკო.